მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს მოდით ვნახოთ ჩვენ რა ნიჭი იხსნება თქვენში. შეიძლება იყო დამალული, დახურული, მაგრამ რადგან ახლა ყველაფერი იცვლება, ვიცი ჩვენ რომ ძალიან უკვე ბევრი რაღაცები თქვენს გაქვთ მოსმენილი და მოდით დღეს ვნახოთ ჩვენ აბა რა ნიჭი იხსნება თქვენში. შეიძლება თქვენ გრძნობთ მაგას, შეიძლება უკვე დაუშვით ნუ რაღაცა იცვლება, ხო? აი ნახოთ აბა რა ნიჭი იხსნება თქვენში. შეიძლება როგორც სიგნიფიკაციაც იყოს. პრინციპში მე შემიძლია გითხრათ ის ნიჭი გეხსნება თქვენ, რომ თქვენ უკვე აღარ ახარ დამოკიდებული ნერვიულობაზე, თქვენ უკვე თქვენს გულში აღარ ფიქრობთ იმაზე, აი რატომ არის ასე ჩემ ცხოვრებაში, რატო არის აი თქვენ ხართ მზად უკვე წინსვლის, თქვენ ძალიან ბევრი რაღაც პროგრამები გამოიარეთ, ბევრი რაღაცები დაამუშავეთ თქვენში და რაც მთავარია თქვენ უკვე არა გაქვთ ნერვიულობა, თუნდაც ურთიერთობებზე რა. თქვენ უკვე არა გაქვთ ეს მომენტი, რომ თქვენ მიყვებით თქვენს სულს, თქვენ მიდიხართ იქ, ანუ აქ არის სხვათა შორის ახლა წინათაც გავაკეთე გაშლა და ანუ იყო აქაც პეპელა. თქვენ მიყვებით მხოლოდ თქვენს სულს. თქვენ უკვე შეიძლება даже აი იმედენად გონებას არ უსმენთ, როგორც უსმენთ თქვენს გულს, თქვენს სულს და უკვე ნამდვილად აი ენდობით ასე რომ თქვა თქვენს სულს რა. ანუ მე ვიცი რომ მე უნდა მაგას გავყვე, იმიტომ რომ და გავაკეთო ის რაც ჩემს სულს უნდა, იმიტომ რომ მან უფრო იცის აქ რისთვის მოვიდა, ხო? და ამიტომ ეს გაიარეთ ბევრი რაღაცა კი სირთულე, მაგრამ დასკვნა გამოიტანეთ, რომ უკვე უნდა დავუჯერო ჩემს სულს. კიდე აბა რას ნიშნავს ეგ, რას მიყვება იმპერატრიცას, რა თქმა უნდა, იმპერატორი ქალი გამოდის. აქ თქვენ სხვათა შორის დიდი ხანი შეიძლება აქ როგორ არის იცით, გზა გეხსნება თქვენ იმპერატორი ქალისკენ, ანუ თქვენსკენ, ანუ თქვენ ახლა რას ნიშნავს იმპერატორი ქალი, როცა მე ვაკე არავისგან არაფერს არ ველოდები, ხო? მე უკვე ნამდვილად ჩემს ცხოვრებას მე თვითონ მართავ. ნამდვილად მე მინდა რომ გავხდე ეს სრულყოფილი ქალი და არ ველოდები, ანუ ნახეთ, ქალი რომელიც არ ელოდება არავისგან არაფერს. ეს არის ძალიან კარგი პოზიცია, იმიტომ რომ ჯერ ისეთი შენ რო ელოდები, რას ელოდები, ხო? შენ თვითონ მოხვედი აქ იმისათვის, რომ შენი ცხოვრება შექმნა. აი აქ ძალიან კარგი არის კიდე კითხვა, სხვათა შორის მინდა გოგოებს დავუსვა ჩემთან ტრენინგზე, ვინც არიან, რომ აი საერთოდ უნდა დაფიქრდე, რისთვის გჭირდება შენ მამაკაცი, იმიტომ რომ აქ ნახეთ რა ხდება მომენტი, როცა ქალი ხვდება იმას, რომ რაც მე მჭირდება, მე ყველაფერს თვითონაც შევქმნი, ხო? ანუ ეს პასუხისმგებლობას როცა იღებ შენ ცხოვრებას, როცა შენ არ ელოდები, ჩვენ ახლა ყველას გვაქვს ჩვენი რესურსები და ნუ ახლა რა თქმა უნდა შენ თუ მამაკაცი გინდა როგორც ბანკომატი, ანუ დაფიქრდე რისთვის არის ეს ადამიანი შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ აქ პრინციპში ეგაც არის, აქ შეიძლება დიდი ხანი თქვენ ელოდებოდეთ იმას, რომ აი მოვა ახლა ვიღაცა და რაღაცას გამიკეთებს. აი მოვა ახლა და ისეთი მამაკაცი, რომელიც გამაბედნიერებს. აი მოვა ახლა ისეთი ადამიანი, რომელიც ჩემ პრობლემებს გადამიწყვეტს, ხო? ანუ ახლა თქვენ ამ მოლოდინიდან გამოდიხართ რა. არა იმიტომ, რომ სულ ყველა კაცები არიან ცუდები და სუსტები, არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ თქვენ შედიხართ ისეთ ენერგიებში, სადაც თქვენს ფას გრძნობს, სადაც თქვენ უკვე იცით, რომ აი როგორ ჩემთან როგორ შეიძლება, როგორ არ შეიძლება ჩემთან რა. ანუ როგორ უნდა მომიქცეს ადამიანი, როგორ არა, ანუ აქ თქვენ ბევრ რაღაცებს აკეთებთ, ბევრს ფიქრობდით ამაზე, როგორ ანაირად, მაგრამ აი ეს უკვე ნიჭი გაგეხსნა თქვენ, რომ იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი სამუშაო გაქვთ ჩატარებული. კიდე ვნახოთ აბა, კიდე რა ნიჭი გეხსნებათ. აქ კიდე შემიძლია გითხრათ რა, თქვენ აქ ისწავლეთ კიდე რა. ნიჭი გეხსნებათ, რომ უყუროთ ყველაფერს ნამდვილად სიყვარულით. ნამდვილად უყუროთ სიყვარულით, ნამდვილად უყუროთ, ანუ არჩევანი გააკეთოთ მხოლოდ იმაზე, რასაც თქვენ მოგიტანთ სიყვარულს, გამიგეთ და აქცენტი და ენერგია გააუშვათ მხოლოდ იქ, სადაც არის სიყვარული. მე ვაკეთებ იმას, რაც მე მანიჭებს ბედნიერებას. მე ვაკეთებ იმას, რაც ჩემთვის არის კარგი, რაც მე მომიტანს, რაც მე შემავსებს რა. აი ეს ენერგია იხსნება თქვენში, რომ მე თუ მინდა ვაკეთებ, თუ არ მინდა არ ვაკეთებ.
ვაკეთებ, მე არ ვაკეთებ, იმიტომ რომ აუცილებელია. მე არ ვაკეთებ ამას, იმიტომ რომ ასე უნდა იყოს. აი ეს არის ძალიან რთული პერიოდი, მაგრამ აქ თქვენ მაგი უნდა გადაგელახათ, იმიტომ რომ რატო არის რთული, იმიტომ რომ ძველი პროგრამები როცა მუშაობს ჩვენში, ხო? ეს ნამდვილად არის, რთული გადასვლა რა, იმიტომ რომ შენ ახლა გაიზარდე რაღაც საგვარეულო პროგრამები დაამუშავა, აი აქ გოგომ დაინახა რა საგვარეულოს პროგრამები გვაქვს. რა თქმა უნდა, ახლა თუ იმ შემთხვევაში ხარ, რადგან მე მივყურებთ იყავით და კონსულტაციაზე შეიძლება გაიარეთ, გაიგეთ თქვენი მატრიცა, ან შეიძლება ჩემს ტრენინგს ესწრებით, ჩვენ ახლა იქ გავიარეთ სულ ყველა გოგოებს აბსოლუტურად მივეცი მატრიცებიდან მათი საგვარეულოს პროგრამები, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა პროგრამები, რომელიც აიხება თუნდაც ქალურ ენერგიას, ხო? ანუ თქვა დებიების, ხო? და აი ეს როცა ჩვენში მუშაობ, ჩვენ ზოგჯერ ვერ ხვდებით რატომ მე დავუშვათ, ეხლა აი იგივენაირად მიდის ჩემი ცხოვრება, როგორც თქვა, შეიძლება ბებიაჩემს ქონდა, ან დედაჩემს ქონდა, ხო? ეს არის რადგან შენ ამას ამჩნევ, ეს იგი შენ ეს უნდა დაიჭირო, დაამუშაო, რომ შენი ცხოვრება უნდა შეიცვალოს, შენ უნდა საგვარეულოში რაღაცა შეცვალო, რომ ეს შეწყვიტო, თქვა, თუნდაც მარტოობა, თუნდაც უფულობა, თუნდაც ბევრი რაღაცა პროგრამები გამიგეთ, მაგრამ აი აქ თქვენ ნამდვილად უკვე ახალი გზა აირჩიეთ და აკეთებთ იმას, რაც თქვენ მოგიტანთ დიდ ბედნიერებას, ანუ აი ამ ყურუმის ენერგიას რა. და სხვათა შორის აქ კიდე შემიძლია ვთქვა, რომ აქ ბევრს თქვენგანს გაგეხსნებათ ზუსტად აი ეს ენერგია, რომ მე მინდა რომ თვითონ დავეხმარო სხვებს, მე მინდა რომ ვისწავლო რამე საკრალური ინსტრუმენტი შევიძინო და მე შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად აი ეხლა თქვენ იცით ჩემი მიდგომა ტაროსადმე, თქვენ იცით რომ ტაროს მე ვიყენებ როგორც ინსტრუმენტს, დამხმარ ინსტრუმენტს, მე ვარ კარმული ფსიქოლოგი და უბრალოდ ტარო მეხმარება იმაში, რომ მე ადამიანებს უფრო მალე დავეხმარო, ასე რომ ვთქვათ და ეხლა უკვე ესეთი მოდის პერიოდი, როცა ყურუმები იღვიძებენ რა. რას ნიშნავს ყურუმი, როცა ეს ქალები, ვისაც აქ საკრალური ცოდნა, ვისაც აქ ეს საკრალური ენერგიები, ვისაც უკვე მატრიარხატი მოდის, როცა ქალი მართავს და რა თქმა უნდა, თუ შენ ისწავლი თუნდაც რომელიმე ინსტრუმენტს დაუშვოთ, ხო? და რომელიც უფრო მეტად დაგეხმარება შენ ეს შენი საკრალურობა გახსნა და ამ საკრალურობით სხვებს დაეხმარო, ეს არის უდიდესი პოტენციალი და მე შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად უნიკალური გოგოები სწავლობენ და ბიჭებიც სხვათა შორის სწავლობენ ჩემთან, რაც ძალიან მიხარია რა. და ძალიან უნიჭიერესები მოდიან ჩემთან სხვათა შორის ბიჭები, მაგრამ უმრავლესობა რა თქმა უნდა გოგოები და არიან აი ნამდვილი ყურუმები, გოგოები, რომელიც იმდენად თვითონაც იხსნებიან, იმდენად თვითონაც ამ საკრალურ ცოდნას იღებენ და ანუ მე იცით თქვენ რომ მე მკითხაობას არ ვასწავლე, მე ვასწავლე ანუ თვით შემეცნებას, იმიტომ რომ ტარო არის საერთოდ თვით შემეცნების ინსტრუმენტი და შენ ახლა როცა შენზე ყველაფერს ხვდები, შენ სხვებსაც რა თქმა უნდა დაეხმარები სხვანაირად და რა თქმა უნდა როცა შენ იცი ეს კიდაც აი როგორ ურთიერთობას აი ტარომანარა არის კიდე არაჩვეულებრივი ინსტრუმენტი, სადაც ჩვენ ახლა ნამდვილად შეგვიძლია ღვეცნობიერიდან ისეთი რამეები ამოვიღოთ, რომ აი გოგოები მოკლედ წივიან ეს რა ხდება საერთოდ ეს ისეთ მაგარი რაღაცები და თქვენში ეს იხსნება გამიგეთ და თქვენ თუ მოინდომებთ, ხო? აქ თქვენ თუ მართლა ეს ამ ყურუმის გახსნა თუ მოგინდებათ, ფულიც მოგეცემა იმისთვის, რომ თქვენ ეს ცოდნა შეიძინოთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ახლა ეს არის ჩვენი ფასი, რაც უნდა გადავიხადოთ იმისთვის, რომ ეს ცოდნა მივიღოთ, იმიტომ რომ მე საერთოდ ახლა აი თვითნასწავლი ვინც არის, მე არ ვაფასებ, რატო? იმიტომ რომ ეს არის ძალიან რთული, იმიტომ რომ რატო იცით ეს რა ეგროგეროდან იღებ შენ ინფორმაციას, კაცშვილმა არ იცით და იმიტომაც მე გადავარდნები აქ მაგიებში და რაღაცებში რა. ხო და როცა შენ სუფთა ველში შედიხარ, როცა შენ იყენებ ამ უნიკალურ ინსტრუმენტს, როგორც თქვათ, ეს დამხმარ ინსტრუმენტს, ხო, შენ თავს ეხმარები პირველ რიგში და მერე უკვე ეხმარები სხვებს და აი აქ თქვენ ნახეთ, შეგიძლიათ აი აქ ხა ბევრი გოგო, ვისაც გააქვთ თქვენ ეს სურვილი, შეგიძლიათ ეს თქვენი ნიჭი განავითაროთ, აგერ არის, ნახეთ, აერჩევანი გააკეთე და გააკეთე ის, რაც შენ გსურს, რაც შენ მოგწონს და
ეს რა თქმა უნდა მოგიტანს შენ ძალიან დიდ ბედნიერებას, ძალიან დიდ სტაბილურობას მოგიტანს და გახდები შენ აი შენში გაიხსნება ვარსკვლავი. შენი ცხოვრება სრულიად შეიცვლება და ამიჯერეთ ახლა მე მაგალითად რო დავიწყე ახლა მუშაობა ტაროსთან, რა თქმა უნდა, საერთოდ შეიცვალა ჩემი ცხოვრება, გინდაც გარეგნულადაც შევიცვალე, შინაგანადაც შევიცვალე, ცხოვრება შევცვალე, გვეყანაც კი შევცვალე და ენაც შევცვალე, ახლა უფრო ქართულად მიწევს საუბარი, თუნდაც ვიდრე რუსულად, ხო? ყველაფერი აბსოლუტურად შეიცვალა, იმიტომ რომ ეს აი ყველა სფეროში, გინდაც ფინანსური, გინდაც ახლა პირადი ყველაფერი შეიცვალა უკეთესობისკენ. რატო? იმიტომ რომ როცა შენ არ გეშინია, როცა შენ ადგები იმ გზას, სადაც არის შენი არის, აი ამას შენს ძალას, შენ საკრალურ ძალას, როცა შენ ხსნი, ყველაფერი იცვლება შენს ცხოვრებაში. მე მესმის, რომ ჩემთან ახლა ბევრ გოგოებს უნდათ სწავლა, მაგრამ შეიძლება ზოგი ფიქრობს, რომ აი უყურებს ძველებურად, თქვა, ოჯახში შეიძლება მიდგომა და სწორი მიდგომა არის, რომ აი მკითხავი უნდა გახდე, მკითხაობა უნდა დაიწყო, მესმის აბსოლუტურად და ნამდვილად სონია მკითხავები ეხლა იმდენი არიან, რომ მასეთ რაღაცას მე მაგალითად არ მივესალმები, იმიტომ რომ სულ სხვა ეს არის ისეთი უძლიერესი ინსტრუმენტი და შენ თუ მაგის ფლობა ისწავლე, ეს არის აი ჩათვალე, რომ აი 50% შენი ცხოვრებაში უკვე იცი როგორ უნდა მართო თუნდაც, ხო, მაგრამ იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად შინაგანად როცა ხარ შენ თქვათ ეხლა შენ თვითონ თუ არ გინდა რომ დაუშვოთ ეხლა სხვებთან იმუშაო სიტყვა შენ თვითონ ყოველთვის თუნდაც ელემენტარული კითხვები აი თქვათ ეხლა ვერა ხარ ხასიათი, მაგრამ რა მჭირს, ხო გვაქვს ეს კითხვა, იმ წუთში შეგიძლია მიიღო პასუხი რა გჭირს, იმიტომ რომ ეს ესეთი ინსტრუმენტი არ მოგატყუებს, არავითარ შემთხვევაში მოგატყუებს და ამიტომ და გაძლევს შენ ძალიან დიდ შინაგან ბედნიერებას განიკურნები, ყველა ვარიანტში შენ განიკურნები და ისეთ ცოდნა წამოვა შენგან და დაიწყება შენი ცხოვრების ახალი პერიოდი, ახალი ცხოვრება, სადაც შენ ნამდვილად ისეთ რაღაცას აი საკრალურს გახსნი, რაც შენში იმალებოდა და შენ ამას გამოუშვებ უკვე და ეს არჩევანი მოგიტანს შენ უდიდეს ბედნიერებას. ნახეთ, მზის არკანი მოდის. აი თითქოს სამყარო ადგება და გეტყვის, რომ შენი ახალი ცხოვრება დაიწყო. ამიტომ ჩემო ლამაზებო, ვისაც გააქვთ ეს სურვილი, ვისაც გააქვთ ნამდვილად და გინდათ ნამდვილად გახდეთ ეს კურუმი ქალები, ვისაც ნამდვილად აქ ეს ძალა, ვისაც აქ ეს ენერგია, რომ მე მინდა რომ ნამდვილად, აი იმიტომ რომ ტარო ხსნის ყველანაირ ენერგიებს, გამიგეთ ქალში მით უმეტეს, რომ ანუ ეს არ შეგეშინდეთ რა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ისევ ვიზახე რომ აი ეს მომენტი რომ თქვათ ეს შავი მაგია და რაღაცა ეს უკვე მიდის ცხოვრებიდან, არ მიიღოთ ეგა, მიიღოთ ნამდვილი ენერგია, თქვენ მით უმეტეს ვისაც აი ხა ამ წუთამდე ვინც უყურეთ, მე ვიცი რომ თქვენ ეს გინდათ, მე ვიცი რომ თქვენ ეს გიზიდავთ, მაგრამ უბრალოდ გეშინიათ, გეშინიათ. მომწერეთ პირადში, ხო, აი მინდა სწავლა, ხო, ან მინდა ამ სწავლაზე გასაუბრება, გაგესაუბრებეთ, აგიხსნით, რომ აღარ არის საშიში. შენ თუ რა თქმა უნდა გამოიყენებ ახლა დანას, ჩემი მაგალითი არის ეს. დანაც შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ იმისთვის, რომ გავაკეთოთ უგემრიელესი საჭმელი და შეიძლება გამოიყენოს ვიღაცამ იმისთვის, რომ მოკლას ადამიანი. ამიტომ ჩვენ ვიყენებთ იმისთვის, რომ გავაკეთოთ გემრიელი ცხოვრება. და აი ესეთი ნიჭები იხსნება თქვენში და მე გისურვებთ რა თქმა უნდა ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგს.